გამარჯობა, გაგაცნობთ 29 დეკემბრის ამინდის პროგნოზს. ქუთაისში მზე იქნება ტემპერატურა დღის მანძილზე +7 გრადუსი და ფიქსირდება, ხოლო ღამით +1 გრადუსია ნავარაუდევი. დედაქალაქშიც მზე იქნება +4 გრადუსი არის ნავარაუდევი დღესაც, ხოლო ღამით -3 გრადუსამდე დაეცემა ტემპერატურა. გორში ჰაერის ტემპერატურა +2 გრადუსია, ხოლო სამტრედიაში ასევე მზე იქნება +8 გრადუსი და ფიქსირდება დღესაც, ღამით +2 გრადუსია მოსალოდნელი. დესტაფონშიც მზე იქნება, ჰაერის ტემპერატურა დღესაც +8 გრადუსი იქნება, ხოლო ღამით -2 გრადუსამდე დაეცემა. ბათუმში +3 გრადუსი დაფიქსირდება, ხოლო ბაკურიანში მზე იქნება, -5 გრადუსი იქნება დღესაც, ღამით -10 გრადუსამდე დაეცემა ტემპერატურა. მესტიაშიც მზე იქნება, -2 გრადუსი იქნება დღესაც, ღამით -9 გრადუსამდე დაეცემა ტემპერატურა. ზუგდიდში +4 გრადუსი დაფიქსირდება დღესაც, ხოლო თელავში ასევე მზე იქნება, +3 გრადუსი იქნება ჰაერის ტემპერატურა დღესაც, ღამით -3 გრადუსამდე დაეცემა. რუსთავშიც მზე იქნება, +5 გრადუსი არის ნავარაუდევი დღესაც, ხოლო ღამით -2 გრადუსამდე დაეცემა ტემპერატურა. ახალციხეში +1 გრადუსი ნავარაუდევი, ხოლო ბორჯომში +2 გრადუსი. მაღნაულშიც მზე იქნება, +2 გრადუსი დაფიქსირდება. ჭიათურაში +4 გრადუსი იქნება დღესაც, ღამით -4 გრადუსამდე დაეცემა ტემპერატურა. მომდევნო 5 დღის პროგნოზი ქუთაისში ასეთია. ამინდი არის მოსალოდნელი 29 დეკემბერს საქართველოში. ამინდის პროგნოზის ნახვა ჩვენ საიტზე. ნეგატივი ჯიზა შეძლებთ, მე კი ამით გემშვიდობებით, ნახვამდის.